აქცია ბათუმში. Ქალაქის სხვადასხვა ადგილას მიმდინარეობდა, შემდეგ უკვე აქციის მონაწილეები შეიკრიბნენ. Პოლიციის მთავარ სამმართველოსთან, სადაც უკვე დაპირისპირება მოხდა სამართალდამცველებსა და მოქალაქეთა ნაწილს შორის, ამ დროისთვის ვითარება შედარებით სტაბილურია, აქციის მონაწილეთა ნაწილი უკვე დაიშალა. Ჩვენ ახლა ველოდებით დაკავებული აქციის მონაწილეების გათავისუფლებას. ამის შესახებ აჭარის მთავრობის ხელმძღვანელმა განცხადება სწორედ მოამბის ეთერში გააკეთა. ბათუმის ორ საავადმყოფოში 21 დაშავებული პაციენტი ამ დროისთვის დარეგისტრირებული, მათგან 11 სამართალდამცველია. ახლა პირდაპირ ეთერში გთავაზობთ შინაგან საქმეთა თქვენ პირდაპირ ეთერში ხედავთ შინაგან საქმეთა მინისტრს, რომელიც განცხადებას გააკეთებს. და ინფორმაცია გაქვს დაზარალებულების შესახებ, და ინფორმაცია. მე მივემგზავრები ბათუმში, რათა ადგილზე გავერკვე შექმნილ ვითარებაში. მე გავითვალისწინე აჭარის მთავრობის თავმჯდომარის თხოვნა, რომ გამენთავისუფლებინა ადმინისტრაციული წესით დაკავებული პირები. მიუხედავად იმისა, რომ ეს ადამიანები გამენთავისუფლე, მათ მიმართ ადმინისტრაციული სამართალწარმოება არ შეწყვეტილა და მე შემიძლია გითხრათ, რომ ეს ადამიანები აუცილებლად სასამართლოს წინაშე წარდგებიან. ის, რაც ახლა ბათუმში ხდება, ეს არის ყოველად მიუღებელი, ამაზრზენი და ცალსახად მინდა გითხრათ, რომ მსგავსი პროვოკაციული მოქმედებები ვერავითარ შემთხვევაში ვერ შეუშლის ხელს კანონის აღსრულებას, სამართალდამცავთა მუშაობას და ყველა ის პირი, ვინც თავის თავს კანონზე მაღლა აყენებს, უმკაცრესად იქნება დასჯილი. უნდა ვიცოდეთ ყველამ, რომ ჩვენ ყველანი ვართ კანონის წინაშე თანასწორნი და ყველანი ერთიანად, ერთნაირად ვაგებთ პასუხს.